ტელევიზორში და ვიდეო პორტალებზე ეგრეთ წოდებული ფრიკოლების ყურება საკმაოდ სახალისოდ ითვლება. ზოგი ხერხემლით ენარცხება, ბავშვი კი ხელიდან ვინცის სად უარდება, ან თუნდაც კარა დაეცემა თავზე. საინტერესო, რატომ ვიცინთ ასე გულიანად მაშინ, როდესაც ხალხი არც ისე კარგ მდგომარეობაშია და ტკივილს განიცდის? გადაწყვეტე ამ ყველაფერზე ფსიქოლოგის და უბრალოდ თინეიჯერების აზრი მომესმინა. ჩემი აზრით სახალისო არის და ზრიქ შემთხვევაში ადამიანების გახალისებაც საჭიროა. პირველად რეაქცია მაინც სასაცილოა ყოველთვის. Ну, ხანდახან შეიძლება იყოს სასაცილო, ყოველთვის არა ალბათ. ხალხის რეაქციაზე მეცინება. რა რეაქცია? Давай заксешнебул захекзоги, განერვიულებულ ჩას და თაკიდე თითქოს სასაცილო გამო სიტუაციას სასაცილოა ხოლმე. და იმავე შეიძლება ხალხი კიოთ რაღაცები და რატომ არის შეიძლება ეს ესეცილო. რა ხიამა და ალბათ სადისტი ვარ. ესეც არ არის რომ უყურებდი ხა და ხარხარებდი ეგეთ ვიდეოებზე, მაგრამ მინახავს კიდევაც და გამცინებია და რატომ მეცინება ალბათ ეს იმაში მდგომარეობს რომ თვითონ ადამიანის უჩვეულო მდგომარეობა ეს გადმოვარდნა წაქცევა კომიკურს ხდის მის ამ ადამიანს მის არაბუნებრივ მდგომარეობაში ჩავარდნა და ამიტომ სასაცილო ხდება ეს შენდაუნებურად ეს უბრალოდ შეიძლება გაგეცინოს. ხა მართალია რომ დაგემეცინეს იმიტომ რომ ტკივას მაგრამ სასაცილო აშკარად დამეცინება და ზოგ შემთხვევაში სასაცილოა ეს მართალია ზოგ შემთხვევაში არ არის სასაცილო. ანუ გააჩნია სიტუაცია თუნდაც ძალიან ისეთი ავტოკატასტროფა ან რაღაც ისეთი ანახეს რაღაცაში კი გეცინება მართალია მაგრამ დაკვირდა მე რაზე გეცინება ეს მართლა სატირული ფაქტია ნამდვილად. თქვენს წარმოგიდგა გამოია რა იამა წაიქცა. რა ვიცი ხა. რა ვიცი მე მეცინება ხა არ ვარ ისეთი დაუნი ბავში რა რავი არ გამეცინოს და ყველანაირ შუკაზე მეცინება პირადად მე. მე თუ ჩამოწერე ეს ვიდეო როგორც სასაცილო ვიდეო, ამას აქვს რა მნიშვნელობა. მაგ შემთხვევაში მე უკვე ამას განსხვავებული ვარ, რომ ამაზე უნდა ვიცინო. თუმცა თუ მე ეს უყურე კურიერში, ოდესაც გაჩვენოს, რომ ბავშვი დაგორდა და დავარდა, მაგ შემთხვევაში არ გაიცნებ. ანუ გააჩნია როგორ მიუდგები თვითონ ფაქტს. ანუ გააჩნია რა განსხვავებით უყურებ ამ ვიდეოს და განსხვავება უკვე ადამიანზეა დამოკიდებული და მის ტიპზე, ადამიანის ტიპზეა და მის ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზეა დამოკიდებული. როცა ადამიანი იცინის იმ შემთხვევაში, აი სპონტანურად ვერიაზრებს. შემდეგ შეიძლება დაუფიქრდეს და იფიქროს, რომ აი მე სულაც არ ყოფილა სასაცილო რამაცინებდა, მაგრამ ეს არის უბრალოდ რეაქცია. იმ ის რეაქცია, რაც იმ განსხვავებას მოყვა, როცა უყურებდა ამ ვიდეოს თუ ამ ფაქტს შეესწრო. ანუ ეს არის განსხვავების გამოყოლილი რეაქცია.